კომუნიკაციების ომბუდსმენის სამსახურმა საზოგადოებას 2024 წლის ანგარიში გააცნო. პრეზენტაციაზე გვანცა ჩხეიძემ ისაუბრა მომხმარებელთა საჩივრების სტატისტიკაზე, რეაგირებაზე და რეკომენდაციებზე. კიდევ ერთი თემა წელს დაგეგმილი ღონისძიებები იყო. გაიმართა მომხმარებელთა ინტერესები საზოგადოებრივი დამცველის სამსახურის 2024 წლის საქმიანობის ანგარიშის მოსმენა, სადაც ყურადღება გამახვილდა სამსახურის მიერ განხორციელებულ აქტივობებზე, კერძოდ ანგარიში ვრცლად მოიცავს ინფორმაციას იმ საკითხების თაობაზე, თუ რა აწუხებდათ მომხმარებლებს. ძალიან მნიშვნელოვანი ანგარიში მოვისმინეთ კომუნიკაციების ომბუდსმენისგან. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ომბუდსმენი ჩვენი მომხმარებლების დაცვის ნაწილში და მათი უფლებების ამაღლების ნაწილში. ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს კომუნიკაციების კომისიასთან, ომბუდსმენთან. სახალხო დამცველის ოფისში ჩვენ გვაქვს პერიოდულად შეხვედრები და მივესალმები, რომ ამ ანგარიშის ფარგლებში ამდენი რამის გაკეთება შეძლო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ იცოდეს საკუთარი უფლებების შესახებ, თქვენ იცით, რომ მომხმარებელთა უფლებები დაცულია კანონმდებლობით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უფლებების დაცვა სწორედ ტელესაკომუნიკაციო სივრცეში, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის არის მნიშვნელოვანი ხარისხიანი მომსახურების მიღება. ომბუდსმენი ატარებს და მისი აპარატი არაერთ შეხვედრებს სწორედ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისათვის. კუტაისის.